მოგესალმებით მეგობრებო, თუმცა ეს არის Roblox-ი, კერძოდ თამაში სახელად Taxi Boss-ი. მოგეთ მოგეხვით დღეს Taxi Boss-ი მემორი. ნახოთ რა იქნება, როგორი ამბები იქნება. აჰა, ესე გიგაც გასწავლის. იაფიანი მანქანი. ცოტა ფულ შოულობ და მეტი მანქანით მეტი ფულს ალბათ აღარ შეგეთი არის. კარგი. ნახოთ, ო, ტუნინგი შეგვიძლია ჩვენი მანქანა შემდეგი ჩვენი Taxi შეგვიძლია დაუტუნინგოთ ხოლმე. აჰა, გარაჟი გვაქვს ჩვენი. ოუ, რა სერვიზულია, მართლა Taxi Boss-ი მივიჩნდებით. რაღაც ძალიან მაგარი მანქანა მივიტაქსავებთ. აჰა, ესე იგი, დასაწყისია Play-ს დავაჭიროთ და აჰა, ვირჩევთ სამ მანქანას, როგორ ჩანს. აი, ესე დასაწყისი. რომელი მანქანით დავიწყოთ? ნაცუმის, აბოდი, BMW ავიღოთ. BMW სახელები შეცვლილია, რომ არ შეიძლება რა პირდაპირ მანქანის სახელი დარქვა. ამიტომ შეცვლილი აქვს სახელები. კარგი, ნუ ავიღეთ BMW და რა ვქნა, პირდაპირ მივიღეთ, ჩავშდეთ, თუ ის გარეთვაყენია, ალბათ ეს არის ხო, გარეთვაყენია. კარგი, შემოვიაროთ, აჰა, ესე იგი, აქ არიან ვიღაცები. ტოპ ტაქსისტები, ალბათ რაღაც ეგეთი, ეს ნახე რითი ტაქსაობს. ეს ვაფშე რითი ტაქსაობს, ნახე ჩემი კაი. ძალიან მაგარი გადაობა, რაღაც მაგარი მანქანები თუ ტაქსაობენ. BMW ნაიჩითა, კარგი. ალბათ ის არის ჩემი BMW. კაი, აქ რა გვაქვს მანქანა? აა, ვაჭერთ პროსტა და აა, იჩდება ესე ჩოლებრი და ვჯდებით. ჰოპ, CEO ვზივართ ჩვენს მანქანაში და რა ხდება ახლა? აი, ვიღაცა ჩაიჯინა მან. აი, გამხედავ. ეს უნდა მივაყენოთ ალბათ და მივიდეთ პირდაპირ მგზავრებთან ჩვენ თვითონ. აუ, ამაზე ვერ გადავიდე, გადავ მანქანა. ესები არ უნდა დავარღვიოთ ესე გისის. ალბათ მოდი ისევ სადოთ თამაში ხმა თუ აქვს. ამე მანქანის. იგი აქვს, კაია. მოდი ერთიდან მივიდეთ. ჩაიჯინეთ. და წავიდა, გზა გამოგვიჩდა, უკვე სადაც უნდა წავიდეთ და დავუაწეკით ახლა მაგზისკენ. წავიდა. Shift-ი თორმუზი არის. როგორ ხდები? აჰა. თუ ჩქარა მიულს უფრო ბევრს გადაგვიხდის. ძაო, ეგარი, მოვედის. და გადაგვიხატა $76. აუ, სერიოზული ტექსტია. აი, 5 და 5-ანიც არის, მაგრამ გონი 5 და 5-ანი ჩასმას ვერ შევძლებ. ხო, ესეთი მანქანა. რაღაც ეგეთი ახსნა იყო, რომ ვერ შევძლებდი. ხო, არა. ამას უნდა რაღაც მაგარი მანქანა მინდაო, მე შენერ ბანძი მანქანა არ მინდაო. კაი, ოპა, იც 09-იანი არის, წინამდენიანია. 2 და 3-იანი, აბა, გსადო, ამასთან სადოთ. არა. არც 2 და 3-ი. კაი, 09-იანი ჩავისვით მაშინ. სხვაგზა თუ არ არის, ჩავისვათ 09-იანი. ეს პაუერბენკია თუ მომშახული. აი, ეს 100 ირთვება პაუერბენკები როგორ ჩანს. კაი. რა თქვა? არ ვიცი იგი, მაგრამ გაიყოს. Всё, $676 გვაქვს თან ამოსობაში. ახლა არ დაგავიწყეთ თან თქვენი უმაგრესი ლაიქების დატოვებებით. მია ლაიქით აუცილებლად თუ მოგეწონება თამაში, იმიტომ რომ მაგის მიხვდები, გინდა თუ არა რომ გავაგზავნოთ ეგეთ ამბები. აი, მიდიოს, აი ვასკოი გვიწერია 2-2, ანუ 2-2 არის მაქსიმალური რისი ჩაცმა შეგვიძლია ჩვენ მანქანაში როგორ ჩანს. გასაგები გამბავი. შეგაც მოვაი ხო? $92 გადაიხადა და წავიდა. Всё, შემდეგი აქ ვინ ყავს? აუ, იმან აიყონა ეს კინტი, აუ 97-ია ვერ წავიყვანდი. აი, წინგას ვერ გამოვა ესა. აუ, რა მაგარია თან კლიენტები ესენო ვეძებოთ. ძალიან მაგარი ამბავია. თუ ყველა შეჯდომარო შეგვიძლია. 3 და 5. აუ, მეურია რა ამბავია, ცხრებია. 7 და 4-იო, მე გადავები, ამბავია. 4 და 6. სად არის ნაკლებები? ნაი 0-6-იანი, სხვა რა გზა. აუ, პიდაბი დავეჯახე, მაგრამ არ უშავს. არ უშავს, დავეჯახეთ, კაცო. ოპა. ოუ, დრიფტი რა მე არ შეგვიძლია ნეტა. შეიძლება იყოს და მე რომ მომყვიჭე. აუ, ავარიაში მოყავა. აუ, ფრთხილათო მითხრა. აუ, ნახე, არ მოწონს, სულაც რომ დავყავს, არ მოწონს. და შეიძლება ნაკლები გადაგვიხადოს მაგის გამო. ანუ თანდობიც ადუთო კარგად ვატაროთ რა. მაიმუნობა რაღაცაა, ძალიან მაგარია. აუ, კიდე რამდა გამიტანა იმან. მადლობა მშვიდობისთვისო. აუ, ძალიან ცოტა გადაგვიხადა, არ მოიწონა ჩვენი ტარება. კარგი,
მაინტერესებს ახლა მანქანისაბოვემე გარეჟი მაგალითად. გადავდით გარეჟში. აჰა, ესე ჩვენი გარეჟი. და რა გვაქვს არაფერი, ფერი. Car shop, მანქანების მაღაზია. $2000 იწება ეს გადაო. კაი, 2 და 2-იანები არ გვინდა. გვინდა ცოტა მაღალი დონის, აი 4-იანი მაინც რო იყოს რა, 4 კლასში რო ჩავშდეთ პიდაპი, მაგრამ ნახე 23000 იყის. აა, ძალიან ბევრი არის. 2-3-იანი შეიძლება ეს Mercedes-ი. აა, ცოტა მაგას, აი 3-1-იანი, 3-2-იანი ვაფშე, 17000 უნდა 3-2-იანს. ბატონო, 3-3-იანიც. А 12000 ის ნახე 3-3-იანი ჩუბია ვიყიდა მაშინ. უფრო მეტი ის მქება შანსი. კაი, გასაგებია. Ну შეიძლება ეგეთ ეს მე მოდიფიკაცია შეიძლება გვაქვს. А ჩვენი მანქანის სიჩქარეები რამე შეგვიძლია გავზარდოთ. ფერი. ოპა, ეს უფასოა. სპოილერი არც გვაქვს. რას მაგებინებს. А პრობლემები შეგვიძლია შევცვალოთ ნახე. То есть ისა საყიდელია. იმ პასით არის. Ну, кай, გასაგები დონე. Всё, გავიდის პერსპექტივაში. გავაგზავნოთ მუშაობა. სხვა გზა არ არის, უნდა გავაგზავნოთ მუშაობა, მაგრამ რაღაც ზარმთულია 12000 იღირს 3 და 3-იანი, ხო? აი, დაში ამასაც ვერ ვიყვანდი 12000-ად. აი, 4-იანი კიდე უფრო ნორმალური არის რა, 3 და რაღაცებს რო ვიყვანთ, კარგია უფრო. კლინდები არ ჩვენს ნახევარი. აა 4-7 ეჭი. რა უბანში ვარ ეგეთი მდიდრების უბანში ვარ რაღაც. ყველა ძვირიანი მანქანები უნდა. ვახ, ჩემიკაი. აი, აუ, ესეც არ გამომბიო. 2-6-ის კი აღარ გამომბიო. 2 და 2 არის ჩემი ლიმიტი. ოპა, ოპა, ძილივს ვიღაცა ვიპოვეთ. აუ, რა მოიმუნდება ეს ლიმიტები, მაგრამ თან რაღაცნაირად კარგიც არის რა. საინტერესო რაღაცნაირად. აი რაღაცა ის წითელი რა შევა ვერ ხვდები. რაღაცა თუ კარგად დაგყვავს უფრო ბევრს გადაგვიხდის უფრო ხომ გონი. აი ნახე მივიდივართ ეხა სადღაც, აი წითელზე გავაჩერეთ, მაგალითად დროზე არა დამოკიდებული ნახე. აი ნახე ის X-ი იწევს რა. რაღაც უფრო მეტი შეფასებები გვიხდება. აი წავედით ეხა. აქ ეხა პორნდიქს თუ ჩავთავთ, კიდე გაიზდება. ან თუ კარგად ვატარებთ, უფრო ბევრს ფულს გადაგვიხდის. წელზე გავაჩერეთ. მოდი ხასთან გავაჩერეთ, ვარ. ნახე 05x-ი. ა, პირიქით ცუდია? ცუდა თოკეთე პირიქით? გადაო. მე მეგონა კარგად ვიქცეოდი, როცა წელზე ვაჩერებდი. პირიქით ჩქარავდა მივიყანოთ, რომ ბევრი გადაგვიხადოს. ე, გადაო. მე თქი კარგად ვიქცევი, თქო, კარგად რო ვატარებ წესების დაცვით უფრო კარგია, თქო. ეგრე უნდა იყოს, რა წესების დაცვა და რაღაცები უნდა ითხოვდეს. დებილობა ესე ჩქარა მიყვანაში რო ბერს გადაგვიხდის. კაი, მოდი ვიცადოთ, მაშინ ახლა პასა ჩქარა მიყვანა. 4 და 3. აუ, რა მეუბნება ვერ ნეპო მგზავრიე. თული არ დაქცისტობა, რა მგზავრის ფონა მარტო თული. მეტი აფე მე მგზავრში პოვიციო. ოპა, ნახე ორი მგზავრია პიდაპი. აი, აუ, მოდი ესავიღოთ 1 და 5-იანი. წავიდეთ, ჩქარა მივიყვანოთ ახლა მაქსიმალურად. წავიდე, წავიდე, წავიდე. აი ნახე, იზდება, ახლა იზდება. ანუ მარჯვენა წავიდეს. ახლა ისი ჩქარი საჩვენებს, ა? რაც უფრო ჩქარი უქნები, უფრო გაიზდება. მაგრამ ახლა გვაკდება, ნელა მივიდოთ. შეო, გასაგებია უკვე, როგორ რა ვითამაშო. გავერკვით თელამბებში. აბა. ოპა. აია, 1 და 5-ი მივიყვანე, ხო არ გადაო. უახ, უახ, უახ. ძლივს გავაჩერე. ოჰო, აი ეს всё, გასაგებია. გასაგები, თამაშო, გასაგები, ყველაფერი როგორ უნდა მოიქცე. 7 და 2 რამ, ო, 1 და 8 წავიდა დაჯი. ნახე რა მარტი ყოფილა ფულის კეთება, პასი ჩქარი უნდა იყოს. მამინო პარი და გაი უკვე $2000 გვაქვს. წავიდე, წავიდე და ოცეკის. მიდი, მიდი, მიდი. Let's go. Всё, ამ ვიდეოში მაგრძო მოიხადოთ ის 12000-იანი მანქანა ვიყიდო. მე რა $2000. მაინც უნდა მივახციო მაგამდე. ოპ. ვახ.
უშავ საქინე შევხვდეთ. ოპა, 1.5 კაია, ჰოპ, კაია. 1.5-ზე ვართ. რამდენი დღესაც დავიჯახე, მაგრამ არ აინტერესებს, ვინც ვერს გადაგვიხდის. მაიმუნურა თამოწყობილი. ო, 1.7 ნეყინია კვიდაპი, კაია. მაგით გამიმართლა. კაჩერი. ეგარი $500-ზე. წავიდეთ, ოპა. დაჭიცება. წავედით, გავიქანეთ. ესე იგი, ამას გადაგვიხადა და თითქმის ძალიან ცოტა დამჭა 5000-ამდე ასასვლელად. და ვნახოთ აბა აქ თუ არის ვინმე. Ну, არ არის. კაი, ვნახოთ აბა ისე რა გამოგვივა ამ ფული. 4970. კაი, მოდიფიკაცია შევიდეთ. ესე იგი, 151 აქვს შეჩქარე, მაქსიმალური რეიტინგი გასაგებია ფაური 168. მაინტერესებს მატორის გაძლიერებაზე რა ხდება. აჰა, 5000 შემიძლია გავძლიერო რაღაცნაირად, ესე გახდება და რეიტინგიც აიწევა. აჰა, შემიძლია ერთ მანქანა მოხვდო, მაგრამ ნუ არ გვინდა. ეგ არ მაინტერესებს. მაინტერესებს ახლა მანქანის ფასები. პასტოკონ გავიეთ აქედან. სი. მანქანები გარაჟში აშენება, ნახე აქაურობა შეგვიძლია რაღაცნაირად გავძლიეროთ კიდე. ძალიან საინტერესოა. მანქანის ფასები. აა 3500 შემიძლია 2600-იან ვიყიდო, მაგონი ეს საჯობებს ახლა რომ გავაკეთო, მოდი შემიძლია ნახო როგორი მანქანა. კი, 151 აქ იმას სიჩქარე ჩემსაც და 150 გავხდება სიჩქარე, ცხენიც სერიოზული გავხდება და 2600 იქნება რეიტინგი. ჩემს ნორმალური ვარიანტია, მოდი ვიყიდოთ ეს მანქანა, აი ისიც. მოდიფიკაცია არ გვინდა, ან პრინციპში გვინდა კი მოდიფიკაცია. აი ესე, ფერი შეუცვალოთ ისევ რა. რაღაც ეს კაი, შეშავები ხარ გიქნები ესეთი იყოს ეს. და მაინტერესებს მანქანები. Car shop არა. მანქანის გაყიდო გამოყიდები არ არის რამე? Ну, გონი არა. კაი, გავოდით და გამოვიძახოთ ჩვენი მანქანა ახალი. აი ისიც 2.6 რეიტინგის მქონე. ვნახოთ რა შეული ხა. რაღაცა ლურჯი ზონაში ვარ, ის ზონა არის, არ ვიცი. რამე დიდი ზონა არის, ნახეთ მაპზე ლურჯი ზონაა. ამეთი გამორჩეულია. ვა, ხმას განსხვავებულია, კარგია. ო, რაღაცა ძალიან დიდი რეიტინგებია ამ ზონაში მგონი. აი, ვიპოვოთ ახლა ჩვენთვის შესაბამის. აი, ეს არის ბიდურება რა, მის პოვნები არის ხომ რაღაცნაირად ძალიან რთული. 6 არ არის და არის შეგო. აუ, 1.0 არ მინდა. აი, 1.9 იყოს. გამარჯობა, გამარჯობა. სადგნებავთ. ოპ, აი ესე მოვატრიალებ რა პრობლემაა. და დავაწექით. აი მაპზე რაღაცას გვაჩვენებს, მაგას უნდა გავუკეთო მე, რომ უკეთესად წავიდეს თელი ამბები რა. აი ნახეთ, გვერდიდან რომ წავედი, მეორე მხრიდან რომ წავედი, ეს დამაკლო. ქულები დამაკდა. ანუ თვალს სიჩქარეზეც არა დამოკიდებული, აი მაგ ხას თუ გავუყვები უფრო მაგასია დამოკიდებული. ო, ძალიან ჩქარია და რაღაცა ერთი იქნება, ე. ძალიან კაი მანქანაა. ვა, რაღაც $500 მეჩქა? ძალიან კარგი. აუ, ნახე, ქულები დააკდა. მაგრამ არ უშავს, მაინც მიაღწიეთ. ერთნახევარს. ოპა, კაია, კაია, ერთნახევარზე მალე ადის. აუ, $600 პირდაპირ. კაი, აქ არის ვიმე ხა ჩემ შესაბამისი, მგონი არავინ არ არის. კარგი მანქანა ისე. კარგად მოვიქეცი რომ პირდაპირ ვიყიდე. რამე ესეთი, თორე 12000-ამდე იმ მანქანი ძალიან გამიჭირდებოდა. ბოლოში მე ძალიან ცოტას გადახდები და იყო და ცოტანე რომ მომეშალა ვიფიქრე, მოდი ბარე ვიყიდი რამე სხვას თქო. ოპა. როგორ ო 1.5-იანი, მოდი იმას ნახავ იქნება მეტი აქვს. 1.5, ой, 2.5 პირველად ნახოთ, აბა რა იქნება. 2.5 ის მგზაური. პირველად გამოვცდი. რას ნიშნავს 2-ზე მეტი? ორიენის კი არ ხოლია და ვარც 2-2-ი მოკეთე. პირველად აჰ შენი და პიტაპი გაოფიჭე საქმე. მიდი, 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 გასწორდი. ხო, ნახე რა ახლოს რომ თქვა მოყანა. ერთნახევარი გახდება? კი, გადაწეს ერთნახევარს. აუ, არა გადაოფ არ ბოლოს რაც უდათაც დაინახე, ეს მოიცა იქნება გამოვასწორო. სადა უკან წავიდეთ? აუ, ჩიქარდეთ ახლა. აუ არა. ერთი ჩამითვალა, ერთნახევარზე ვერავიყავი. მაგრამ ერთმა ნახე 300 გადამიხადა რა და ო. ძალიან მაგარი არის ე. ერთნახევრით მიხდის ხომ.
ორიენები ვაფშე მაგარი იქნება ხა რო ვიპოვოთ კიდე. ორიენები თუ იყო ბევრი მაგრეთ ვიხოდებით. წარმოგიდგენთ 3.5 და 4 ბირა იქნება თუ ორიენი ესეთი მაგარია? ძალიან სიგიჟეები უბრალოდ. 12000 სათქი და 3.5-იანი ხომ გონი? ვეგი ცოტა არის 3.5-იანი. აი 4 უკვე ნორმალური ვარიანტია რა. 3 რაღაცენებსაც აიყონ და 4-ისაც აიყონ. ოკეთ, მაგით მაგარით თემა. აუ გადაობს ადამ მაკდა ფული დაინახეთ. აუ რა ვიდურება რა 25 მაკდება ფული. ია ქულა რა ეს ნახევრს. ოპა ახნოთ. იმიდი რა მედიდი და ორ ნახევარი იყოს. გიტარ არი მგონი არაფერი. გაი ნახოთ აბა. აბა ნახოთ რა გამოგვივა. ერთ ნახევარი უნდა გამოგვივიდეს ახლა. რამენია? აუ რაღაცა რთული სამართავი მომკანა. მაიმუნობა რაღაცენი. ნახე დაბალი ქულა როა ერთნახევარს კიდე 1.3 მიხდის რა. დაბალ ქულიანებს ეგრე აქვს კიდე რომ ერთნახევარს არ გიხდის. სიჩქარითაც არ უნდა მიიყვანო. კაი, 1.3-იანი გვაქვს პირდაპირ. მოდი ვეძებოთ აბა 2-იანი იქნებ ნახოთ კიდე. მინდა რომ 2-იანი მივიყვანო 1.5-ით. მაინტერესებს რა იქნება. 2 და 3 მშვენიერია. 2 და მდენი 26-ენი ვარ. აუ, კაია. 2 და 3 დეგეთებს შეგვიძლია ვიყანოთ. აх, შენი რა ცუდია, უკვე ვიფუჭებ საქმეს. ნახევარზე მინდა ვიყვანა. დიამოკაჩირა. აх, სადღა იქნი. აუ, ვერა გადაო. დატო აკდება, კარგად მიდივარ არა და. აუ მოიმატოს რა მოხდება. ნახე როგორ დააკდა. რატო აკდება ესეცა? კარგად მიდიო. უერთი დარვენ დავინახე იქაია. მიდი რა ერთ ნახევარი მაინტერესებს ასე დაწერს. 3x. 3x დაწერა უიდა ორმა ხო არ ხათაო. 3 გრამდენი იქნება $2000? რა 780 ხადა უბრალოდ ცოტა არის. მეთქი ხე რა ძალიან ბევრს გადაიხდის, თქო და 780-იო გამეკადავა თუ რა ქნე ხამა. იაუ იაზია რა ხახდა მოკეთ აი ესეთი თამაში არის ჩვენი ტაქსი ბოსი თუ მოგეწონა თავცოთ ლაიქი არ დაივიწყოთ 1300 ლაიქი თუ იქნება შემდეგ ნაწილსაც შემოგდავაზებთ ამ თამაშზე და ვიცადოთ კიდე უფრო ბევრი დიდი ვარსკვლავიანი მანქანების დათრევა. შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში, ნახვამდის.